ჩვენ ბრუნდებით ეთერში, სპეციალური რეპორტაჟია და ვსაუბრობთ თემაზე დიდი ფული დიდ პოლიტიკაში, როგორც გითხარით გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ სტუმრები გვეყოლება პარლამენტის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე პალიკო კუბლაშვილი და რესპუბლიკელების ლიდერი დავით უსუფაშვილი უპასუხებენ შეკითხვებს. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მინდა შეგახსენოთ ჩვენი საუბრის ფორმატი, ორივე მონაწილეს გაქვთ თანაბარი დრო თქვენი მოსაზრების გამოსათქმელად და გარდა ამისა ცალ-ცალკე ჩაირთვება თქვენი მიკროფონები, ასუნ თქვენ ვერ შეძლებთ ერთდროულად საუბარს. დავიწყოთ უმრავლესობით. ბატონო პალიკო, ოპოზიციის ნაწილი საფრთხის შემცვლად მიიჩნევს კანონს, რომელიც გაცხადებული პოლიტიკური ინტერესის მქონე პირსთან ორგანიზაციას ზღუდავს ფინანსური მხარდაჭერა გაუწიოს მისთვის საინტერესო პოლიტიკურ სუბიექტს. ამასთან დაკავშირებით არა მხოლოდ ოპოზიცია საუბრობს, არამედ საზოგადოებრივი ორგანიზაციაც კი შეიქმნა. აპირებთ თუ არა თქვენ კანონმდებლები უფრო მეტი ნაცელი მოფინოთ ამ საკითხს ან შესაბამისი ცვლილებები შეიტანოთ კანონში? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. ესეთ ტიპის გადაცემები ყოველთვის არის საშუალება ჩვენთვის, რომ საზოგადოებასთან ერთად კიდევ ერთხელ ვიბრჟოთ იმ საკითხებზე, რაც მნიშვნელოვანია, რაც საზოგადოებისთვის არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. ეს შეეხება დასაქმებას, სოციალურ საკითხებს. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრ ჩვენ თანამოქალაქეს შეერ კიდევ ძალიან უჭირს. სწორედ ამიტომ არის, რომ ჩვენ გავთ ნაბიჯებს, რაც უკავშირდება სოციალური დახმარების გაზდას, პენსიის გაზდას, სოფლის მეურნეობის კიდევ უფრო გაზრდილ დაფინანსებას იმისთვის, რომ შეიქმნას სამუშაო ადგილები, და ვფიქრობ, რომ ეს არის ის საკითხები, რომელთან დაკავშირებითაც ნაბიჯები მომავალში უნდა გადაიტანოს. თუმცა თემა, რომელზეც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ, ასევე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. საზოგადოების მთავარი მოთხოვნა არის პოლიტიკისადმი ერთი რამ, ეს არის გამჭვირვალე პოლიტიკა. ეს არის ინფორმაციის მიღების აუცილებლობა. საზოგადოებას უნდა კონდეს ამომწურავი ინფორმაცია ყველა იმ წყაროს შესახებ, საიდანაც ფინანსდება პოლიტიკა საქართველოში. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ კანონის არსიც სწორედ ეს არის. სწორედ ამან შეაშფოთა ჩვენი ოპონენტების ერთი ნაწილი პოლიტიკურ პარტიებს გულისხმობთ, ვინაიდან მათ დღეს არ აწყობთ, რომ ღია გახადონ თავიანთი ფინანსები. მათ არ უნდათ, რომ საჯარო იყოს ინფორმაცია შემოწირულობების შესახებ და იმ წყაროს შესახებ, რომელიც მათ აქვთ პარტიისათვის. თქვენ ახსენეთ სიუჟეტში და მე ვნახე ეს რამოდენიმე სქემა, რომელთაც ჩვენი ოპონენტები ცდილობენ, რომ გვერდი აუვარონ კანონს. ეს არის ერთი და იგივე ფირმების მიერ გადარიცხვა კონკრეტული შემოწირულობების სხვადასხვა პარტიებისადმი. ეს არის პრემიების გამოწერა და შემდეგი ძულება კონკრეტული მოხელეების, რომ ეს პრემიები მიმართონ პარტიის ანგარიშზე. ეს არის ის სქემები, რომელზეც ჩვენი ოპონენტები, რომელთაც ჩვენი ოპონენტები ცდილობენ, რომ რუსული ფული შემოიტანონ ქართულ პოლიტიკაში. ვინაიდან წყარო ამ ყველა თანხის არის ერთადერთი, ეს არის ბიძინა ივანიშვილი. და სწორედ ბიძინა ივანიშვილი არის ის ადამიანი, ვინც პირველ რიგში ცდილობს რუსული ფულით მოსვლას ქართულ პოლიტიკაში და ადგენს დამკვიდრებას. მაგრამ საზოგადოებას ამის შესახებ ინფორმაცია უნდა ქონდეს, და საბოლოო ჯამში სწორედ საზოგადოება იქნება მთავარი მსაჯული ამ პარტიებისათვის და ამ პოლიტიკური ლიდერებისათვის. თქვენ ახსენეთ რამოდენიმე სქემა, მაგრამ მე მინდა კიდე ერთი დავამატო ამას. ეს შეეხება რესპუბლიკურ ინსტიტუტს, რომელიც შეიქმნა რესპუბლიკურ პარტიასთან და რომლის ერთადერთი შემომწირველი, მე შემიძლია გაჩვენოთ ეს დოკუმენტიც, ერთადერთი შემომწირველი არის ბიძინა ივანიშვილი. მან გადაიწყა 250,000 ლარი ამ ინსტიტუტის ანგარიშზე და როგორ განაწილდა ეს თანხები? ეს თანხები განაწილდა ისევ და ისევ რესპუბლიკური პარტიის ლიდერების შრომის ანაზღაურებაზე: დავით ბერძენიშვილის, ლევან ბერძენიშვილის, დავით ზურაბიშვილის, ივლიანე ხაინდრავას, თინათინ ხიდაშელის. ეს არის ის მარტივი სქემები, რომელთაც ჩვენი ოპონენტები ცდილობენ, რომ საზოგადოება შეცდომაში შეიყვანონ, მოატყუონ, გვერდი აუვარონ კანონს. მაგრამ საზოგადოება დღეს მზად არის იმისათვის, რომ ყველა ის ინფორმაცია მიიღოს, და ჩვენ ნამდვილად ამ კანონით, როდესაც კანონს ვიღებდით, ერთ-ერთი მიზანი ჰქონდა ყველა ის შემოწირულობა, რომელიც ამა თუ იმ პარტიას აქვს, ამ მას უნდა რომ მიიღოს კანონის გვერდისავით, გავხადოთ საჯარო. ეს მიზანი კანონის დარჩება ძალაში. თქვენ ახსენეთ ის დიალოგი, რომელიც არის არასამთავრობო ორგანიზაციებთან. დიალოგი არის გარკვეულ საკითხებზე, მაგრამ მინდა ხაზგასმით თქვა, არსი კანონის იქნება უცვლელი. გასაგებია, უკანონო შემოწირულობები იქნება აკრძალული და ამასთან დაკავშირებით სასჯელები იქნება საკმაოდ კარგი. გასაგებია, ბატონო ბალკო, ჩვენ მოვისმინეთ სენატორ მაკეინის სიტყვები გადაცემისას: მიხდები ფულის კვალს, რასაც მისი თქმით სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს ჩანასაღი პოლიტიკური პროცესის საწარმოებლად ქვეყანაში. მინდა ორივე თქვენ გასკითხო, რას ფიქრობთ მაკეინის ამ მოსაზრებაზე და დარწმუნებული ხართ თუ არა, რომ იცით იმ ფულის წარმოულობა, რომლითაც კონკრეტულად თქვენი პოლიტიკური ორგანიზაციები ფინანსდება? დავიწყოთ ბატონ ბალიკო თქვენ გისმეთ პირველ რიგში და შემდეგ ბატონ დავითთან გადავა.
ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაციის ფინანსები ყოველთვის იყო გამჭვირვალე და საზოგადოებას ნებისმიერ დროს შეუძლია ამის შესახებ ინფორმაცია მიიღოს. განსხვავებით ბატონი დავითის კოალიციის წარმომადგენელი პარტიის ფინანსებისაგან. თუმცა ამაზეც დღეს საზოგადოებას უკვე ინფორმაცია აქვს ის, რომ ბიძინა ივანიშვილის თანხების აბსოლუტური უმრავლესობა არის რუსეთიდან, ის, რომ ეს არის გაზპრომის ფული, ის, რომ ეს არის როსნეფტის ფული. ეს არის ნათელი დასტური იმის, რომ ამ ფულის წარმომავლობა არის ერთადერთი. ამ ფულის წარმომავლობა არის რუსეთი და პუტინის რეჟიმი. შესაბამისად, ის თანხაც, რომელიც ნაწილდება რესპუბლიკური პარტიის ლიდერებს შორის და ამაზე წარმოადგენენ ეს დოკუმენტი, ეს არის რუსული როსნეფტის და გაზპრომის ფული. და ის თანხაც, რაც ბატონ დავითს შეიძლება ჰქონდეს ანაზღაურების სახით ამა თუ იმ ინსტიტუტიდან, ესეც არის რუსული ფული. შესაბამისად, საზოგადოებას ამაზე ინფორმაცია უკვე აქვს და მე ვფიქრობ, რომ შეფასებები მისგან იქნება. გასაგებია, ბატონ დავითისგან მოგისმენთ ამ თემაზე კომენტარს. ბატონ დავით, გისმენთ, თქვენ შეგიძლიათ ორივე თემაზე უპასუხოთ, თუმცა დავიწყოთ ბოლო თემით, ანუ მაკეინის განცხადება, რამდენად შეეთანხმებით და რამდენად ხართ დარწმუნებული და იცით, რომ კონკრეტულად საიდან ფინანსდება თქვენი პოლიტიკური ორგანიზაცია. მოგესალმებით, პირველ რიგში მოესალმები ტელეკომპანია იმედის მაყურებელს, რომელსაც მე პირდაპირ ეთერში 4 წელი არ უნახი ვარ. ეს ზუსტად ის 4 წელია, როდესაც ეს ტელეკომპანია იქცა მიხეილ სააკაშვილის პირად ტელევიზიად და მაყურებელმა იცის, ვინც არ იცის, მე კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ თქვენ ამ ტელევიზიიდან 24 საათის განმავლობაში მცირე გამონაკლისის გარდა, დღეს ჩვენ გვაქვს 7-8 წუთი გამონაკლისი, ისმენთ მხოლოდ იმას, რაც უნდა, რომ მიხეილ სააკაშვილს თქვენამდე მოიტანოს, ისმენთ ტყუილს, ისმენთ ცილისწამებას, ისმენთ ნახევარ სიმართლეს და ეს თქვენ ძალიან კარგად იცით, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ძალიან მალე აღდგება ტელეკომპანია მაესტროს მაუწყებლობა სატელიტური ხაზებით, სხვა საინფორმაციო საშუალებებით ჩვენ თქვენამდე მოვიტანთ სიმართლეს და თქვენ იქნებით სწორად და ზუსტად ინფორმირებული. ამიტომ ამ ტელეკომპანიის მეხშველი ძალიან კარგია, ბატონო დავით, რომ განცხადება შეიძლება ეთერიდან ფაქტია ჩვენ ეთერში ხართ. თუ შეიძლება დამაცადეთ, თქვენ ბძანეთ, რომ გვექნებოდა თანაბარი საშუალებები გესაუბრო. ეს დრო ძალიან თქო დავიმატოთ. დღევანდელ სიუჟეტებში თქვენ კიდევ ერთხელ მოისმინეთ ცნობილი წილისწამებრული კამპანია ჩვენ ხელისუფლების, რომელსაც სხვა არგუმენტი არ აქვს იმისათვის, რომ თქვენ დაგარწმუნოთ, რომ სწორედ ისინი უნდა დარჩნენ ხელისუფლებაში საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, იმიტომ რომ სწორედ მათ 8 წლის განმავლობაში ვერ მოახერხეს თქვენი დასაქმება, მათ ვერ მოახერხეს ის, რომ თქვენ იყოთ დაცული, როდესაც წამალი გჭირდებათ, მათ ვერ მოახერხეს ის, რომ ტერიტორიული მთლიანობაში საკითხში წინ წავსულიყავით და არა ის, რაც მოხდა და მეტი დაკარგეს, მათ ვერ მოახერხეს ის, რომ ამ ქვეყანაში დამკვიდრებული იყო სამართლიანობა, მაგრამ მათ მოახერხეს სხვა რამე, ის, რომ სწორედ ელიტური კორუფციის წყალობით ჯიბეში ჩაიდეს ბიზნესი, ჯიბეში ჩაიდეს მედია, მათ შორის ეს ტელეკომპანია, რომელიც მიხეილ სააკაშვილის და ბატონი პავლეს უახლოეს თანამებრძოლს, ბატონ არველაძეს ეკუთვნის და ამ გზით ცდილობენ გამარჯვებას. თქვენ არ გასმენინებენ იმას, რასაც ამერიკელი სენატორები და კონგრესმენები, საერთაშორისო საზოგადოებაში ცნობილი ადამიანები, პოლიტიკოსები, პრეზიდენტები, პრემიერ-მინისტრები საუბრობენ საქართველოს. თუმცა ჩვენ გქონდა, ბატონო დავით, ამერიკელი სენატორის საუბრობიანი სენატორის. კი ბატონო, თუ ჩემი დროა დამაცადეთ და ნუ ამტკიცებთ იმას ახლავე ამ სტუდიაში, რასაც მე თავად ვაპარაკობ, ეს უკვე იცის ხალხმა, რომ თქვენ ხართ სწორედ ხელისუფლების წარმომადგენელი. რა შეეხება ივანიშვილს, ივანიშვილმა განაცხადა თავიდანვე, რომ ის პოლიტიკაში მოსვლის გადაწყვეტილების კვალობაზე სწორედ რომ ყიდიდა თავის ქონებას რუსეთში. ბიძინა ივანიშვილმა დატოვა რუსეთი იმ დღესვე, როცა პუტინი მოვიდა ხელისუფლებაში. ბიძინა ივანიშვილმა ამ ხელისუფლებას გაუწია დახმარება 100 მილიონი დოლარის მოდენობით, რომ ჩვენი ჯარი ყოფილიყო ჩაცმული, რომ ჩვენ სავადყოფოებში ყოფილიყო სათანადო პირობები, რომ აღდგენილიყო ქვეყანაში ამ ხელისუფლების მიერ უპატრონოდ მიტოვებული ეკლესია, მონასტრები, ტაძრები, თეატრები, ოპერები და ასე შემდეგ. ბიძინა ივანიშვილმა სწორედ ამ ფულით შიმშილს გადაარჩინა ათასობით დამსახურებული საქართველოს მოქალაქე. ამ ხელისუფლებას, როდესაც სხვა აღარაფერი დარჩენია, ცდილობს აი ამ იარლიყების მოკრობით გავიდეს ფონს, მაგრამ ეს არ გამოვა. მე მინდა მიმართო ყველას, ვისაც ჯერ კიდევ არ გადაურიცხია თანხა რესპუბლიკური პარტიის ანგარიშზე ან ქართული ოცნა კოალიცია ქართული ოცნებაში შემავალი პარტიების ანგარიშზე. ყველა საქართველოს მოქალაქეს მიმართავ. დაგვეხმარეთ, გადარიცხეთ თქვენი თანხები, იმიტომ რომ ამ თანხით ქართული ოცნებისთვის დახმარებით თქვენ მიიღებთ გარანტიას, რომ გეყოლებათ უკეთესი ხელისუფლება, რომელიც მოაგვარებს თქვენი დასაქმების საკითხს, რომელიც დაამკვიდრებს სამართლიანობას ამ ქვეყანაში და რომელიც საბოლოოდ საქართველოში შექმნის მართლა სახელმწიფოს. ამიტომ ეს საკითხი, რომ ვინ რა გადარიცხა, სად გადარიცხა, ახლა პირდაპირ ეთერში ყველას მოგმართავთ. ანუ მოგწოდებთ კანონის დარღვევისკენ მოქალაქეებს. რაც შეეხება პრემიებს და ასე შემდეგ. ეს ხელისუფლება
Kerzo Piris, Pizina Ivanishulis, Gibeshi, Twispuls, Visa, Premier Gadauhada, Machinoids at Esheli Supleba, Transpuls, Twenty Bujetis Puls, Anatile Cicerogots, I am Grapasia Motsemuli, Sheheded Nika Gilauri, Premier Ministry, Helpasi, almost that Tertmetia Tassilari, Premier, Samos that Hutmetia Tassilari, Ekaterina Zula, the Shinara Sakita Ministry Smoad Gile, Helpasi, Osdat Hutmetia Tassilari. Twenty budget in Anisas, Quenam de Armovida, Queni Dasakwebistus, Queni Tamlistus, Queni Social Dahmarevistus, Samos da Tormetia Tassilari, Premier Sahit. But on Palikostan, debate of Shivaraso de Sarmixenebia, Missidma, Patonicote, Romansats, Swara Misgamo, Arwaksen of the Homeram Ravden, Asset Avida, Patonicostati Kublash, Luzena, Sasamatus Tausdomare, Helpasi, Ormos da Tra Tassilari, Premier, Samos da Trametia Tassilari. Budget is fully. Not a country run of Azak, Sauber, the Europol, American Magalte Mohawk, 20 budget is out of reps. Soria, Europa, she's the America, she's Heli Suplebashim Kofi Pirebi, Arian Lupis Quesh, Tiah Konda problem, German is president, Saprangit is minister, Holland, the Ashi, governors. Soria Dimitor, budget is hard, Jebil Naikos, Pirve Lixida, Velazamet at Gamchurvale, Chen Heli Suplebarasheba, Michel Saakashuma Piradat, Bolo. Oritzlis Garmalobashi. Dakharja as Huti Milioni, 20 puli, Patsemotelamakurablo, Aratavisi puli, Budget is puli. Da Imasatar Kadrulovs, from Gritras Rashi Dakharja. Out of Helis Plevis to the Gamturalobi standard of the Saubari, Corruptia Stamp Zolis Tema the Saubari, Esari Uque, Sasatilu Ambavi, Esari, Damtaurebuli Ambavi, Kartoli Halki Diahats, Samartliani, Tavisupali Archenobis Mothonit, Araetel Bodamgara. If that's one of the from 20 coalition, Roman, but Bolotic with his Galmalubashi at Kalaksa Ryan Shigasno OPC, Metz Gausnit Gide, Martis Bolos, Damtar Deba, Tele Processi, Roman's coalition, Supasuani Mushovisa Shuavas Missems, Casagabia, Baton of Dawit, Vis Paresa, Visuchers Pasta, Casagabia, Chaki, Baton of Dawit, two shades about Metz, Damach, Tetermi, Batoni Paule, Earth Canons. Da ert muhts momitans, saekhla pirdapir etershi, romelits daarguia respublikurma institutma. Tu batoni Pavle, ert shemtkhovas momitans, rodesats respublikurma institutma raime informatsia vinmes daumala. Машин შეიძლება მივიღო კიდეც მისი პრეტენზია. გასაგები ამაზე ბატონი პალიკო დიპასუხე თუმცა მანამდე მე ჩაგეკითხებით ბატონო დავით. ბიუჯეტს ბატონო დავით საინტერესო იქნება მომისმინოთ. Ai esa problema ta es dasruldeba am kveqanashi saparlamento archevnebs. Amaze autsmelot gipasukhebit batoni balko manamde mechagekitkhebit. Miukhedavod imisa da mashin rotsa tken tsagiarebt rom dasavletshi ari sakmaod mgatsri shesamobisi kanoni partiebis dafinansebit. Saintereso ratom gagizianebit parlamentis mier migebuli anu chventan mokmedi kanoni. Es kanoni agizianebs tel dasavlets da batono palon zalyan kargat itses ambavi. Sakartveloshi akreditebuli diplomatiuri korpusis sruli shemadgenloba. Itkhos am kanoshi tsvlebebis shetanas. საერთაშორის ორგანიზაციები, არასამთავრობოები და ოფიციალურები ამბობენ რომ ამ კანონის მიღებით საქართველოს ხელისუფლებამ პოლიტიკურ პარტიებს კი არ დაუწესა შეზღუდვები საქართველოს მოქალაქეებს უკძალავს პოლიტიკური საქმიანობის უფლებებს პოლიტიკური პარტიები რესპუბლიკური პარტია იყო და ყოველთვის იქნება გამჭვირვალობის მომხრე არასოდეს არაფერი არ დაგვიმალავს განსხვავებით ნაციონალური მოძრაობისგან რომელიც თავის საარჩევნო კამპანიის უდიდეს ნაწილს სწორედაც რომ აფინანსებდა შეწერილი ფულით ბიზნესმენებისთვის ჩვენ ახლა გვესწრებენ ტელემაყურებლები ადგილობრივი მაცხოვრებლები მათ ძალიან კარგად იციან როგორ ტარდება ხოლმე არჩევნები მათ სოფელში მათ ქალაქში ვინ სად როგორ აგროვებს ფულს ნაციონალური მოძრაობის საკეთილდღეოდ მაგრამ ეს დამთავრდება ეს დამთავრდება ბატონ დავით მივცეთ ბატონ დავითს უპასუხოს დაკავშირებით შეკითხვას და კანონთან დაკავშირებით საერთაშორისო საზოგადოება პარტიზანულ ტელემაყურებლობო იცოდეთ რომ არის ერთ აზრზე ესა დრაკონული კანონი იმიტომ რომ გამჭვირვალობის საბაბით იქ შეპარებულია სხვა პრობლემები რომლის გამოსწორება ხელისუფლებას მოუწევს თუ არ გამოასწორებს მე გადავდივარ ბატონ ბალიკოსთან სხვა გზებით იმავე ბატონ ბალიკო პირველ რიგში ალბათ უპასუხებით ბატონ დავის ქონდა შეკითხვები მას და შემდეგ თქვენი კომენტარი ამოვითვლოს მოდით პირველ რიგში დავიწყოთ იმით რომ ბატონმა დავითმა არ გაცა არც ერთ კითხვას პასუხი რომელიც მე დავსვი არ გაცა პასუხი იმას თუ რატო ცდილობს ესე რესპუბლიკური პარტია და ბიზნა ივანიშვილი გვერდია უაროს კანონს რატო შეაწუხა ესე ამ გამჭვირვალეობის ნორმებმა რატო დაიწყო ეს რაღაც თვალთვალცური გარიგებები ცალკეულ ფირმებთან
ამ პუბლის გადაწყვეტაზე პასუხი მარტივია. იმიტომ რომ ერთ-ერთი წყარო არის რუსეთი და ამის გამოჩენა არ უნდა არც რესპუბლიკურ პარტიას, არც სხვას. მაგრამ ეს ფული, ეს კვალი არ იმალება ბატონ დავით. და ყველამ ძალიან კარგად იცის, საიდან არის ის თანხა, რომელიც დღეს თქვენ პარტიას აქვს და რომელიც თქვენ კოალიციას აქვს. სწორედ ამიტომ, თუ თქვენ საუბრობთ, როგორი ხარჯება პრეზიდენტის ფონდიდან თანხები, საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, რომ ეს არის ის თანხები, რომლითაც შენდება ბათუმი, შენდება სიღნაღი, შენდება მესტია. ეს კეთდება იმისთვის, რომ ჩვენთან განვითარდეს ტურიზმი, უფრო მეტი ადამიანი დასაქმდეს. და თქვენ ვინ დაასაქმეთ? აი ეს გადარიცხვები, მილიონობით ლარი, რომელიც გადაერიცხა კობა დავითაშვილს, რომელიც ერთ დღეში გახდა მილიონერი, ზვიად ძიძიგურს ერთ დღეში გახდა მილიონერი. ეს არის თქვენი დასაქმების პროგრამა, ეს არის თქვენი ხედვა და ეს არის თქვენი მომავალი გეგმები. ეს არის ის, რაც რესპუბლიკური ინსტიტუტის და რესპუბლიკური პარტიის მიერ გაკეთდა, როცა მილიონი ლარი, რომელიც გადაერიცხა რუსეთის წყაროდან კიდევ ერთხელ ხასუსვამ, დანაწილდა პარტიის წევრებს შორის. ეს არის თქვენი გეგმა, თქვენ საზოგადოებაზე არ ფიქრობთ. ეხლა ძალიან გულხურვალეთ კი საუბრობდით, მაგრამ ვერავინ ვერ დაგიჯერეთ მას შემდეგ, რაც ერთ-ერთი რაც შეცვალეთ აი ამ კოალიციის შემდეგ არის ის, რომ თინა ხიდაშელს აქვს ბიძინა ივანიშვილისგან პირადად დანიშნული ხელფასი 20,000 ლარი. ეს არის თქვენი დასაქმების პრობლემა, თორე ხალხზე, ხალხის პრობლემებზე თქვენ არც ერთი წუთით არ გიფიქრიათ და ამას ადასტურებს ისიც, რომ თქვენ პროგრამაში, რომელიც ასე ძარზე იმით გამოაქვეყნეს, არც ერთი სიტყვა არ არის ამასთან დაკავშირებით ნათქვამი. ამიტომ, ვიდრე იმაზე დაიწყებდეთ საუბარს, თუ პრეზიდენტის ფონდიდან ან ბიუჯეტიდან როგორი ხარჯება თანხები, შეხედეთ, რა შეიცვალა ქვეყანაში და რა იცვლება. მაგრამ ამავდროულად, თუ ვინმე აქვს სურვილი, რომ შექმნა სამუშაო ადგილები, ხალხი დაასაქმოს, ის კობა დავითაშვილს და ზვიად ძიძიგურს კი არ გადაურიცხავს მილიონობით ლარს, ის ერთ საწარმოს მაინც შექმნის. დამისახელეთ ერთი საწარმო, რომელიც თუნდაც პოლიტიკაში მოცვლის შემდეგ ან მანამდე შექმნა ბიძინა ივანიშვილმა. ერთ-ერთი დასაგებია. ბატონო ბალიკო, იქნებ ბატონ დავით, უპასუხოთ შავწულში, როდესაც ბატონმა დავით ახსენა კანონთან მიმართებაში, რომ ეს დრაკონული კანონია, ანუ ესეთი ეპითეტით შეამკო. აი ამ დრაკონული დრაკონული არის ბატონ დავითისთვის, იმიტომ რომ მას შემოსავლის წყარო აქვს რუსული ფული და ვერანაირად ვერ შეძლო რომ გვერდია უაროს ამ კანონს. ეს თუ არის დრაკონულობა, კი ბატონო, გეთანხმებით, მაგრამ რეალურად ამ კანონის მიზანი და შინაარსი არის ის, რომ არც ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია არ შეზღუდულა, არც ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია არ შეზღუდულა, შეიზღუდა მხოლოდ არაკეთილს ინდივიდუალური მოთამაშე პოლიტიკური პროცესი. და სამწუხაროდ ესეთი აღმოჩნდა ბატონ დავითის პარტია და მისი მეგობრები კოალიციიდან. გასაგებია, ჩვენი საერთო დრო იწურება და მე კიდე ერთი შეკითხვა მექნება ორივე თქვენთანთან. თუ ვისაუბრებთ იმ კონკრეტულ შეკითხებზე, რომელზეც ჩვენ სიუჟეტში იყო საუბარი, კერძოდ ბანკი ქართულ სანამშრომლების ანგარიშებზე ჩარიცხული დიდი ოდენობის თანხებზე ვსაუბრობ. საინტერესო იყო თუ არა ეს ფინანსური მაქინაციის აშკარა მაგალითი ორივეს გეკითხებით და მიპასუხეთ რიგითობით. ბატონო დავით, თქვენ გეკითხებით ბელგრადში. მე ამის შემდეგ კიდე ერთ ჩართვა მექნება, ხო? იმიტომ რომ პალიკო მორჯელი საუბრობ, მე მეორედ ვსაუბრობ. დიახ, გესმით. თუ პალიკო მესამეთი იქნება, მეც ვიქნები, ასეა? თუმცა თქვენ ნაკლები დრო არ დაგთმობიათ. დამერწმუნეთ, თქვენ ბძანეთ, რომ თქვენ და გააკონტროლებდით დროს, ასე რომ პალიკოს შემდეგ ეს ისე ვერ საუბრობ. ბატონ პავლეს, მე უკვე მოგახსენეთ, გაკოტრებულ ხელისუფლებას სხვა არგუმენტები არ დარჩენია. როცა სვამს რიტორიკულ კითხვას, ვინ დაასაქმა დავით უსუფაშვილმა? ვინ შეიძლება დაესაქმებინა დავით უსუფაშვილს? და ეს ხელისუფლება, რომელიც 8 წელია მოკალათებულია თავის სავარძლებში და თავიანთი ბიძაშვილმა მიდაშვილები ძალიან კარგად დაასაქმეს, თავიანთი გუნდის წევრები, კეზერაშვილები, არველაძეები და სხვები ძალიან კარგად დაასაქმეს და მილიონერებად აქციეს, მაჟორიტარი დეპუტატები, რომლებთან პარლამენტი შეავსეს, რომლებსაც პარალელურად სწორედ ბიზნესები აქვს და აყვავდა მათი ბიზნესები, კერვალიშვილები, გეგენავები, გოგუაძეები, კოხოძეები, ბეჟუაშვილები, ნაყოფია, ჩოჩელი, სამადაშვილი და 50 კაცი, რომლებსაც ძალიან კარგად მოიწყეს საქმე. კი, კარგად დასაქმნენ, თბილად არიან ესენი. ხალხი რატო ვერ დაასაქმეთ 8 წლის განმავლობაში? ხალხი რატო ვერ გძნობს თქვენი პოლიტიკის სიკეთეს? ხალხი რატომაა სოფლად იმ დღეში რა დღეშიცაა? ყოველ წლის დასაწყისში რო გამომძანდებით და 30 ლარიან ვაუჩერებს რო აძლევთ ხალხს და ღირსებასაც კი შეურაცხყოფთ მათსას, რატომ არ ფიქრობთ ამ ხალხს, რატო ჭირდება დღეს კიდე 30 ლარიანი ვაუჩერი? მაშინ როდესაც ინფლაცია 3-ჯერ მეტია და თქვენ ამითი უნდა არეგულირებდეთ ამ ამბავს. ამ საკითხებში თქვენ რომ სათქმელი აღარაფერი გაქვთ, აიჩემეთ რუსული ფული, მე კიდევ გეუბნებით, ეს თქვენი გაგებით რუსული ფული. სწორედ 4 წლის განმავლობაში თქვენს მიერ იყო გამოყენებული ბიძინა ივანიშვილის ფული ქართული პოლიციისთვის, ქართული ჯარისთვის, ქართული სახელმწიფოს მშენებლობისთვის. მაშინ არ იყო რუსული? მე მგონი ტელემაყურებლისთვის ძალიან მარტივია ეს ამბავი. თუ ადამიანი თქვენი მომხრეა, მაშინ საერთოდ არ გაინტერესებთ არაფერი. აი ამ ხალხებს შეიძლება ჩამოაზეც უპასუხოთ. საკმარისია, საკმარისია კონკრეტულმა ადამიანმა
თქვენი ინტერესების საწინააღმდეგო ნაბიჯი გადადგას და თქვენ მას უსწორდებით, ისე როგორც გაუსწორდით ვალერი გელაშვილს 2005 წელს და ის საქმე დღემდე არაა გამოძიებული. რატო? იმიტომ რომ ამით თქვენ სწორედ ბიზნესის დაშინება გინდოდათ და ნაწილობრივ მოახერხეთ კიდეც. ვინაიდან ივანიშვილს ვერ დააშინებთ, ამიტომ აკეთებთ ამბებს. რაც შეეხება პრემიერს, მე უკვე ვთქვი, მე მიმართავ ბანკი ქართუს ყველა სხვა სისტემის სტრუქტურის თანამშრომლებს, ვისაც ბიზნეს ივანიშვილთან რაიმე კავშირი აქვს, ასევე ყველა სხვა ბანკის თანამშრომლებს, თქვენი ტელეკომპანიის თანამშრომლებს, ვისაც გაქვთ საშუალება, პრემიად მიღებული თანხა, ხელფასით მიღებული თანხა თუ ბებიის დანატოვარი მემკვიდრეობა, ვისაც გაქვთ საშუალება, აუცილებლად დაეხმარეთ ამ საქმეს. იმიტომ რომ ეს თქვენი ოცნების აღდენას ემსახურება. რაც შეეხება ფინანსური მაქინების მაგალითი არ ყოფილა. რაც შეეხება ხელისუფლების მიერ გაპიარებულ შემთხვევებს და მაგალითებს, ეს ამ ხელისუფლების მხრიდან ბევრჯერ და ძალიან კარგად გვინახავს. როგორ ახერხებენ ხოლმე თავიანთ ჭკუაში ამ ტიპის რაღაცეების გამოცხობას, ისე როგორც 2007 წელს რესპუბლიკური პარტია იმით შრულით იყო შეერთებული მოსკოვთან და რუსეთთან და რუსეთთან ვიმართებოდით და ასე შემდეგ. ვის ჯერა თქვენი ზღაპრების? ვის ჯერა თქვენი ზღაპრების, რომ რესპუბლიკური პარტია რუსეთის მსახური და არა თქვენ? და მიხეილ სააკაშვილი და მისი ბიძა თემურ ალასანია, რომელიც სხვათა შორის ჩამოიყვანეთ, ისევ დაგჭირდათ. და დასაგებია. ბატონო დავით, თქვენ ამდმივად გადადიხართ, თქვენ 12 დრო დაგიწევთ ხალხმა. შესაბამისად ბატონ ბალიკოსაც უნდა მიიქცეთ საშუალება, რომ დაიგებს ძალიან მალე, იმიტომ რომ მეტი მედია ამუშავდება და ამ არჩევნებში ამ ხელისუფლების საქმე წასული რომა, ამიტომ ლაპარაკობენ ამ ყველაფერს. დასაგებია, მიიქცეთ საშუალება ბატონ ბალიკოსაც უპასუხოს. ბატონო ბალიკო, გისმენთ. დათო უცუფაშვილისთვის, რომელმაც 1 მილიონი მიიღო გასულ წელს ბიზნეს ივანიშვილისგან, შეიძლება 30 ლარიანი ვაუჩერი არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ ჩვენი თანამოქალაქეებისათვის, რომელსაც ჯერ კიდევ ძალიან უჭირს, ეს შეიძლება იყოს აი ამ ძიმე ზამთრის პირობებში მართლა ერთ-ერთი საშუალება, რომ ეს პრობლემები გადალახოს და მოაწესრიგოს ეს პრობლემები. ჩვენ ვიცით, რომ ეს ადამიანები უფრო მეტს იმსახურებენ, მაგრამ ჩვენი შესაძლებლობები, ბიუჯეტის შესაძლებლობები ამ ეტაპზე მეტი საშუალებას არ იძლევა, თუმცა მოდი შევხედოთ მეორე მხარეს. ამ დროს, როდესაც მართლა ძალიან უჭირს ჩვენს თანამოქალაქეებს. ვის ეხმარება ბიძინა ივანიშვილი და როგორი არის მისი დახმარება? მან შეძლო და დაეხმარა 4 ადამიანს. მან შეძლო და 4 ადამიანი გახადა მილიონერი. მაგრამ გახადა მილიონერი ერთ-ერთი მიზნით, რომ თვითონ როგორმე იყიდოს ყველა პოლიტიკური ძალა და მოვიდეს ხელისუფლებაში და როგორც თვითონ აცხადებს, ეს უკვე გარანტირებული აქვს. მაგრამ ქართული საზოგადოება არის ძალიან კარგად მომზადებული იმისათვის, რომ ესეთ ავანტურებს უპასუხოს. შესაბამისად, ვერანაირი ძალიან თამამი იყო მისი განცხადება, რომ სამმაქფაში ვიყიდი ყველა პოლიტიკოს, ვიყიდი ყველა მედია საშუალებას. მე არ ვიცი რამდენად აფასებს ის კობა დავითაშვილს ან ზვია ძიძიგურს ან რესპუბლიკურ პარტიას, მაგრამ მილიონი ლარის გადარიცხვა თუ მოხდა, მე ვფიქრობ, რომ სამზე გაცილებით მეტი ფასი გადაუხდია ბიზნეს ივანიშვილს. ამას შედეგი იქნება მარტივი. ქართულ საზოგადოებას ამით ვერ მოატყუებთ. ვერც იმით ვერ მოატყუებთ, რომ ხვალ პუტინი მისცემს როსნეფტს დავალებას, რომ იქნებ იყიდო ბიზნეს ივანიშვილის აქტივები და ეს თანხა ჩავდოთ ქართულ პოლიტიკაში. რუსეთმა სადა ყველაფერი ამ წლების განმავლობაში, სადა ის, რომ ბლოკადა განახორციელებინა ეკონომიკური, სადა ის, რომ აგრესია განახორციელებინა პირდაპირ, სადა ის, რომ არეულობები მოეწყო, ეხა უკვე ცდილობს, რომ ქართული პოლიტიკა იყიდოს. ქართული პოლიტიკოსების ყიდვა, როგორც აღმოჩნდა, გარკვეული ნაწილი შესაძლებელია, მაგრამ ქართული საზოგადოება ამით არ ტყუდება. შესაბამისად, საზოგადოებას ყველას გასცემს პასუხს. და უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო ამოწურულია და ჩვენ გადავაცილეთ საკმაოდ. მადლობა უნდა მოგიხადოთ, რომ მონაწილეობდით გადაცემაში. ბატონ დავითაც იმედია პრეტენზია არ ექნება, იმიტომ რომ საკმაოდ მე მგონი ბევრად მეტი ხანი დაეთმო დრო. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს პირდაპირ ეთერში საუბრობდნენ უმრავლესობის წარმომადგენელი, პარლამენტის იურიდიული საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ბავლიკო კუბლაშვილი და რესპუბლიკური პარტიის ლიდერი დავით უსუფაშვილი. ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა, ასეთი იყო დებატები. ჩვენ უკვე შევხვდებით მომდევნო შაბათს ამავე სტუდიაში, თუმცა უკვე სხვათებით. მადლობა რომ იყავით ჩვენ ერთად და მადლობა რომ გიყურებთ. ნახვამდის.